პოლიციამ გამაჩერა რა. ახლა გადავრჩებოდე ნეტა რა დავარღვიე. დიეტა რო დაარღვიე, მაგიტო ხო არ გაგაჩერა. წვედი რო ჭამე გუშინ საღამოს. აი მე ჯუმად იყავი ეხლა. წითელზე ხო არ გავიარე ნეტა. გამარჯობა, ოფიცერი კვირიკაშვილი, თქვენი საბუთები თუ შეიძლება. ეხლავე. აი, ინებეთ, რა დავარღვიე თუ ნებას მომცემთ რომ ვიკითხო. რა არა, ქალბატონო, რაები. წითელზე ხო გაიარეთ თავიდან, ორმაგი ღერძულა ხო გადაკვეთეთ და ზოლიდან ზოლში გადასვლისას ციმციმას არ რთავდით. და კიდე ზებრაზე ყავდა წეღან დაპარკინგებული მანქანა უკან აფთიაქთან. გეტყვით ეხლა რატო ვიყავით აფთიაქში? ჩემი შვილი ეს მიმყავს ექიმთან სასწრაფოდ რაღაცა გულის წასვლები დაჩემდა ბავშვს. გულის წასვლები მეთქი. ვაიმე, აი კიდე წაუვიდა. გული რანაირად წაუვიდა ქალბატონო, მაგ რაღაცას ჭამს, აი დააკვირდით, ღეჭავს კიდეც. ვაი, კი არ დამირტყამს, ასე ვაფხისლებ ხოლმე გული რომ ისდის, ხო? კარგით, დავბრუნდები ეხლავე. ამ მერდან დაბრძანდები ხოლმე უკან. წინ დაჯდომას ვეღარ ეღირსები შენ. აუ რა გინდა, მე რო რამე დამეშავებინა, შენ კი გაგაჩერებდა პოლიცია. აი ეს თქვენი საბუთები. რა ხდება აქ? ქალბატონო, ბავშვს რატო ურტყავთ? ვაიმე, კი არ ურტყავ, ზელატოსი გადაცდა ბავშვს. ამოისუნთქე? ხო, სულ შენი ბრალია რო გადამცდა, რო დამემუქრე, ლამის გავიკუტე.